სრუტიდი საკრებულოს თავმჯდომარე ლევან კონჯარიამ დამტკიცებული დღის წესრიგი მას შემდეგ შეცვალა, რაც დარბაში ჟურნალისტები გამოჩნდნენ. დღის წესრიგის შესაბამისად დღეს საკრებულოს მუნიციპალურ საკუთრებაში არსებული ტოიოტა პრადოს ჯიპი სამხარეო პოლიციისთვის უნდა გადაეცა. დღის წესრიგიდან პოლიციისთვის ჯიპის გადაცემის საკითხის ამოღება საკრებულოს აპარატის უფროსმა თეიმურას ბასილაიამ მეცხრართან საუბარში დაადასტურა, რის შემდეგ ჟურნალისტებს მათი ლიმიტის ამოწურვაზე ამცნო და საკრებულოს დატოვება მოსთხოვა. მეთხე საკითხი ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ბალანსზე რიცხული ავტოსანდრო საშუალების ტოიოტა პრადოს სახელმწიფო ნომრით საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს სამეგრელო ზემოსვანეთის მთავარი სამმართველოსათვის დროებით სარგებლობის გადაცემის შესახებ.